დასკვნით ფაზაშია გადასული სამტრედი აგრიგოლეთის პროექტის პირველი და მეოთხე ლოტის მონაკვეთები. Რეალურად მეოთხე ლოტზე მორჩენილია ყველა ძირითადი სამუშაო საფარის ჩათვლით და ბოლოს წრიხები შედის და წლის ბოლომდე გეგმავთ რომ მეოთხე მონაკვეთი მეოთხე ლოტი გაიხსნას მოძრაობისთვის. Რაც შეეხება პირველ ლოტს, მაღალი ტემპით მიმდინარეობს სამუშაოები, თუმცა მთავარი გამოწვევა რჩება რიონზე ასაშენებელი ხიდი, რომლის დიდი ნაწილი ბურჯები ამოყვანილია და მომზადებული არის შემდგომი სამუშაოებისათვის, თუმცა მეშვიდე ბურჯი ჯერ კიდევ გამოწვევა არის, თუმცა მნიშვნელოვანი ძალისხმევა არის კონტრაქტორის მხრიდან, ისევე როგორც ავტოლოგზების დეპარტამენტის სრული ჩართულობა და გეგმა ზომიერად უკვე ტექნოლოგიების შესაბამისად ხორციელდება სამუშაოები. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აღნიშნული გამოწვევა დროულად იქნას გადაჭრილი და შემდგომ უკვე გათვალისწინებული სამუშაოები, ასევე მაღალი ხარისხით იქნას ნაწარმოები. მთლიანობაში თამამად შეიძლება ითქვას, რომ უკვე არგვეთას კვანძიდან ლანჩხუთამდე ჩვენ პირველი ლოტის დასრულების შემდეგ გვექნება 86 კილომეტრი ოთხზოლიანი მაგისტრალური გზა, ისევე როგორც უკვე მეოთხე ლოტის 10 კილომეტრზე მეტი მონაკვეთი იქნება რეალურად უკვე წლის ბოლოს გახსნილი, რომელსაც ასევე დაემატება წლის ბოლომდე გახსნილი 5 კილომეტრიანი მონაკვეთი. შესაბამისი სამუშაოები დარჩენილ მონაკვეთებზე გრძელდება და ეს სამუშაოები გამოწვევების მიუხედავად მაღალი ტემპით ვითარდება. Ძალიან აქტიური სამუშაოები მიმდინარეობს S60 მაგისტრალის სამტრედის მონაკვეთზე. ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად დასრულების ფაზაშია უკვე სამშენებლო სამუშაოები, რაც უკვე მოგცემს იმის საშუალებას, რომ ცოტა ხანში ჩვენს თანამოქალაქეებს შეეძლებათ უკვე ავტომაგისტრალით სარგებლობა სამტრედიდან ჯაპანას მონაკვეთზე, რაც დამატებით უსაფრთხო გადაადგილებას ხელშეუწყობს ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და რა თქმა უნდა გაზრდის მგზავრების გამტარ უნარიანობას.